გმადლობთ ბატონებო წარმოგიდგენთ სამკვანი კომიტეტის დასკვნას განსახილვა კანონ პროექტზე. მინდა მოგახსენოთ, რომ მას შემდეგ, რაც პარლამენტში ეს კანონპროექტი და თამდევი კანონპროექტები იყო წარმოდგენილი, დღემდე გუშინდლამდე და მე ვიტყოდი დღემდეც მიმდინარეობდა მუშაობა კანონპროექტების დასახვეცა წინადადებების მოსამზადებლად, შესათანხმებლად. შემდგომ უკვე ვენეციის კომისიისა და კიდევ სხვა ორგანიზაციების დასკვნის წარმოდგენის შემდეგ კანონპროექტი გადამუშავდა. თუმცა ამის მიუხედავად, უკვე განახლებულ კანონპროექტის გამოც იყო რიგი შენიშვნებისა. და მე ახლა მოგახსენებთ მხოლოდ იმ საკითხებზე, რომლებიც მეტწილად მიეკუთვნება პირველი მოსმენით განსახილველ საკითხებს, სხვა დანარჩენზე ვივჟელებთ უკვე მეორე მოსმენის დროს და რა ვითარება გვაქვს ამის გამო. Ну, პირველი რაც მინდა აღნიშნო ის, რომ ეს კანონპროექტები ვფიქრობთ, რომ არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაბიჯი პროკურატურის დამოუკიდებლობის და დეპოლიტიზაციის უზრუნველყოფის მიმართულებით. ეს არ არის საბოლოოდ ის, რაც ამ ინსტიტუტის მიმართ უნდა გაკეთდეს. კიდევ გვექნება სამუშაო და სერიოზული სამუშაო ჩასატარებელი, მაგრამ ეს ეტაპი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ახლა რა შენიშვნები იყო გამოთქმული? პირველი შენიშვნა ეხება კანონის მოქმედი კანონის მერვე მუხლის პირველ პუნქტს, სადაც საუბარია იმ სქემაზე, რომელიც არის წარმოდგენილი მთავარი პროკურორის დანიშნვისთვის. კერძოდ, ამ სქემაში მთავრობის მონაწილეობაზე და საპროკურორო საბჭოს გადაწყვეტილებაზე, როცა ის ამტკიცებს მთავარი პროკურორის კანდიდატურას, შემდგომ მთავრობის თანხმობის აუცილებლობაზე. ამ საკითხზე კომიტეტში იყო კამათი, იყო მსჯელობა და ვფიქრობთ, რომ ეს ის თემაა, ასევე ვენეციის კომისიის დასკვნის გათვალისწინებით, რომელზეც მსჯელობა უნდა გაგრძელდეს. კომიტეტის წევრების ნაწილს მიაჩნია, რომ ეს ზედმეტი რგოლია და საჭიროა ამ რგოლის ამოღება, თუმცა იმისაც, რომ საბოლოო ჩამოყალიბდეს პოზიცია, მეორე მოსმენისას გავაგრძელოთ ამაზე საუბარი. შემდეგი შენიშვნა ეხება საპროკურორო საბჭოს დაკომპლექტების საკითხს. აქ საუბარია როგორც წევრთა რაოდენობაზე, რამდენი წევრისგან უნდა შედგებოდეს. თავდაპირველი რედაქციით ეს იყო 9 წევრი, ახლანდელი რედაქციით ეს არის 15 წევრი. ანუ თავად ეს რაოდენობაც ასევე საკამათო არის, ასე მიიჩნია კომიტეტმა, და გარდა ამისა თანაფარდობა როგორია სხვადასხვა სუბიექტების მიერ წარდგენილ წევრებს შორის. მოგესწრებათ, რომ აქ არის პროკურორთა კონფერენციის მიერ არჩეული წევრები, არიან პარლამენტის მიერ არჩეული წევრები, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ არჩეული წევრები, აი ამ თანაფარდობას, და გარდა ამისა უნდა იყონ თუ არა წარმოდგენილი საპროკურორო საბჭოში პარლამენტის წევრები, როგორც ეს პროექტით არის გათვალისწინებული ამის მიზანშეწონილობაზე, და ხომ არ იქნებოდა უფრო მიზანშეწონილი, რომ აქაც მოვიქცეთ ისევე, როგორც იუსტიციის უმაღლესი საბჭოს შემთხვევაში მოვიქცეთ, როდესაც პარლამენტის წევრები გამოვიყვანეთ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს შემადგენლობიდან. შემდეგი საკითხი, ხო, აი ამ საკითხებთან დაკავშირებით, რომ ამაზე მეორე მოსმენის რეჟიმში გავაგრძელოთ მსჯელობა, ნუ ეს გაზიარებული იყო ინიციატორის მიერ. ის რომ, და ბატონმა ალექსანდრემაც მოგახსენათ, რომ საპროკურორო საბჭოს წევრი არ უნდა იყოს პროკურატურის სისტემაში, ზოგად ხელმძღვანელი თანამდებობის მქონე პირი, ეს შენიშვნა გამოთქმული და ეს გაზიარებულია. შემდგომ ასევე კომიტეტის შენიშვნა იყო, რომ თუ დაინიშნა ადჰოკ პროკურორი, რომელმაც უნდა გამოიძიოს პროკურორის, მთავარი პროკურორის საქმიანობაში დანაშაულის ნიშნების არსებობა, დისკრეციული უფლებამოსილება ჰქონდეს
საპროკურორის საბჭოს, რომ შეუჩეროს ასეთ შემთხვევაში მთავარ პროკურორის უფლებამოსილება, სანამ გადაწყვეტილება არ იქნება მიღებული, ანუ სანამ დასკვნა არ გაკეთდება. შემდეგ ესეც გაზიარებულ იქნა, ასევე ინიციატორმა გაიზიარა კომიტეტის ის შენიშვნა, რომ პრემიერ-მინისტრის სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყების საკითხი ეს არ არის და არ უნდა იყოს საპროკურორო საბჭოს უფლებამოსილება. ასევე შენიშვნა ეხებოდა პროკურორთა კონფერენციის მიერ საპროკურორო საბჭოს წევრების არჩევას და მოხსენებელმა ბრძანა ამის თაობაზე, რომ ამაზე ვიმსჯელებთ უკვე მეორე მოსმენისას, რათა ფორმულირებები იყოს ნათელი, კაფიო, არაზროვანი. ასევე კომიტეტის შენიშვნა არის, რომ პროკურატურის შესახებ კანონის მოქმედი 59 მუხლი, რომელიც ეხება ასე ვთქვათ, პარლამენტის წინაშე ანგარიშვალდებულების საკითხს. ეს მუხლი სრულიად სხვაგვარად არის ამჟამად მოქმედ რედაქციაში და იქიდან გამომდინარე, რომ პროკურორს დანიშნავს ამის შემდეგ პარლამენტი, ეს ნორმა შესაბამისობაში უნდა იქნეს მოყვანილი კონსტიტუციის დადგენილ იმ ნორმებთან, რომლებიც ეხება პარლამენტის წინაშე პარლამენტის მიერ დანიშნული პირების ანგარიშვალდებულებას. ასევე კომიტეტმა მიზანშეუწყლად მიიჩნია, რომ ადვოკატებს აეკრძალოთ არჩევა როგორც საპროკურორო საბჭოს შემადგენლობაში, ასევე მთავარი პროკურორის თანამდებობაზე. სხვა საკითხებზე, სხვა შენიშვნებზე უკვე გვექნება მეორე მოსმენისას საუბარი. ამ წარმოდგენილი შენიშვნების გათვალისწინებით კომიტეტმა მიზანშეწონილად მიიჩნია პირველი მოსმენით ამ კანონპროექტის და თანამდებობის კანონების მიღება. გმადლობთ.